champion. This is the moment you've all been waiting for. IFC proud to present the main event of the evening. Five rounds in the IFC Featherweight Championship of the World. Supervisor, Axel Van Kemenade. Three judges scoring this main event. Nika Brekvadze, Guram Narsia, and Beka Shainidze. Your timekeeper, Levan Makaradze. And when the siren sounds, your referee judge, Marco Breuersen. Ladies and gentlemen in attendance, and the millions IFC fans around the world, live from Mukhran Vakhtanggadze, Batumi Sport Palace Arena, the main bout of the evening, Championship of the World of Integra Fighting Championship! Introducing to you first, fighting out of the blue corner. He is 25 years old, standing 178 centimeters tall, official weight 65.8 kilograms. His professional record, five victories, three defeats, and one draw. Ladies and gentlemen, representing Igrashov MMA team from Termez, Uzbekistan, here is Ramziddin Omponov! And his opponent across the cage, fighting out of the red corner. He's 27 years old. He stands 178 centimeters tall, weighing 65.3 kilograms. His professional record, seven victories with two defeats. Ladies and gentlemen, representing Integra Fight Team, Tbilisi, Georgia, here is Ahmad Warrior Bonhayev! აი, როგორც თქვი, ვაკო, ომონოვმა ძალიან კარგად აღიდგინა რწონაც და ძალებიც, რადგან უფრო დიდად გამოიყურება ხამად გუნაევზე. ნახოთ ნამდვილად, თუ ეს იქონიებს რაიმე გავლენას ამ ორთა ბრძოლაზე. ძალიან დაძაბული ორთა ბრძოლა. დაძაბულ ორთა ბრძოლას უნდა ველოდოთ. ნახოთ, რას შესთავაზებენ მებრძოლები ერთმანეთს. ორივე მებრძოლი გამოირჩევა თავისი სტრაიკინგის სკილებით. აქტიურად დაიწყო რამზიდი. გადაწყვიტა რამოდენიმე დარტყმის შემდეგ, რომ ჭიდაობა დაეწყო და გადაიყვანა ხამადგუნაევი ძალიან კარგი გდებით. ეს დარტყმა, მინდა აღვნიშნო, რომ ხამადგუნაევის დაწყებული იყო, მაგრამ ომონოვმა ძალიან კარგად დაამთავრა. აი, კარგად ურტყავს, ეხლა კარგად უბრუნებს ხამადი დარტყმებს. ჭკვიანურად უნდა იყოს ხამადი ამ ეპიზოდში. პოზიციაში შეიძლება აღმოჩნდეს ეხლა აქ თუ ფეხს გაცდება, მაგრამ არა, ძალიან კარგად წამოდგა ხამადი და ისევ გადაიყვანა ომონოვმა, მაგრამ წამოდგა ხამადი და აბა ვნახოთ. წამოდგა ხამადგუნაევი. ომონოვი კარგად ჭიდაობს, ბრავო ხამადგუნაევი, ბრავო. დაიცვა, ნამდვილად კარგად დაიცვა ძალიან თავი ხამადგუნაევმა და დატოვა ფეხზე ორთა ბრძოლა. აი, რასაც ვამბობდი, თავისი წონის და გაბარიტების ხარჯზე ცდილობს, რომ წნეხი გაზარდოს ჭიდაობაში ომონოვმა და ამის ხარჯზე მოიპოვოს, ესე რომ ვთქვათ, გამარჯვება, მაგრამ ხამადგუნაევმა ეხა ამ წუთასაც კარგად დაიცვა, აი, ეხლა ძალიან კარგად დაიცვა ამ ტეიქდაუნისგან თავი. შემდეგ გამოსვლისას ომონოვმა კარგი მარცხენა ჰუკი გამოაყოლა, ესე რომ ვთქვათ, გუნაევს, მაგრამ გუნაევმაც ძალიან კარგი ბოდიქიკი იყო მარჯვენა ოვერჰენდის შემდეგ. ნახოთ, რას შესთავაზებენ რეიჯის ცენტრში ერთმანეთს მებრძოლები. ომონოვი დისტანციას ზრდის, აფერქათის შემდეგ მარცხენა ჰუკიცა და ოვერჰენდიცა და უფრო სწორად ბოდიშით, მაგრამ ეს აიცილა, ესე რომ ვთქვათ, აცდა დანიშნულების ადგილს და ხამადგუნაევმა უკვე. ცდილობდა ომონოვი გადაყვანას, როგორც პირველ მომენტში ცდილობდა ხამათგუნაევი და შემდეგ დარჩა ომონოვი კარგ სიტუაციაში, მაგრამ აი ახლა კარგი სიტუაცია აქვს ხამათს და ხამათს აქვს ძალიან კარგი პოზიციები. უნდა გამოიყენოს ეს შეიძლება შანსი. ზურგზეც მოხდეს, მაგრამ არა. წამოაყენა ისე. წამოდგა ომონოვი. ანუ მისცა კიდე წამოდგომის საშუალება, არა გიო? ო, ეს ძალიან რა გაწლები იყო? ნამდვილად და მინდა აღვნიშნო ის, რომ ძალიან ძლიერად მოარტყა ფეხში ხამათგუნაევმაც. ო, ეს იყო ძალიან ბრუტალური დარტყმა ღვიძლში. შესანიშნავი დარტყმა რაც ხამათისგან. აუცილებლად გამოიღებს შედეგს. აუცილებლად გამოიღებს შედეგს. შეიძლება დატარდეს! დაამთავრა! ხამათგუნაევმა დაამთავრა! ეს რა იყო მეგობრებო? ეს რა იყო? ხამათგუნაევმა მოწყვიტა ომონოვი. ფანტასტიკა ხამათგუნაევისგან. ფანტასტიკა! ფანტასტიკა ნამდვილად. For war ceremony, please welcome to the range. ბრავო! ბრავო ხამათგუნაევ! ბრავო ხამათგუნაევ! საოცარი დარტყმა და ნოკაუტი ხამათგუნაევისგან. ბრავო! ის მსოფლიოს ჩემპიონია IFC-ს ვერსიით. ბრავო ხამათგუნაევს. საოცარი ბრძოლა. საოცარი დარტყმა და საოცარი დარტყმა. აი ზუსტად ვამბობდი ვაკო, იმ ძლიერმა დარტყმებმა ფეხით, ფეხში, შემდეგ ღვიძლში ნამდვილად გამოიღო შედეგი, რამაც გააფანტინა უზბეკ სპორტსმენის ყურადღება, გაათავისუფლა თავის არეალი და შემდეგ ზუსტი უძლიერესი დარტყმით გათიშა ხამათგუმანოვმა ომონოვმა. აპლოდისმენტები ეკუთვნის ხამათგუნაევს. გამოაცხადებს მალე ალექსანდრ ზაგორსკი, რომ ეს იყო ბრწყინვალე გამარჯვება ხამათგუნაევისგან ნოკაუტი. ბრავო ხამათგუნაევს, საოცარი ბრძოლა, საოცარი ნოკაუტი და ღირსეული ჩემპიონობა საქართველოს დროშით. Ladies and gentlemen, your referee in charge, Marco Persson, calls stop this contest at 2 minutes and 48 seconds of the very first round. Your winner by knockout and the new IFC featherweight champion of the world, Khamat Warrior Gunaev!